დღემდე ჩვენი გალერეის სტუმარია მეტად ნიჭიერი და თავისთავადი მხატვარი. მოუსმინეთ გაერთიანებით და დაწყებით მისი ნამუშევრები. Лисата сами твис Ана мама мухлебзе დაისვადა. Мис დასანახად пастелებით ფორმატზე სხვადასხვა ფერი ხაზები და რამოდენიმე მარტივი ფიгура დახატა. Анас თვითონაც მოუნდა пастелის ხელში დაჭერა და ფორმატზე ხაზების დასმა. Огонде სურვილი და თითო ხაზის საჭმლის თითო ლუკმის ფასად დაუჭდა. Мас შემდეგ Анасათვის ფურცლებზე უაზრო ხაზების გავლება ყველაზე საინტერესო გართობად იქცა. Ძალიან მალე უნდობლობის გამო მშობლებმა პასტელი უბრალო პასტით შეუცვალეს, რადგანაც ხატვასთან ერთად ანა მას გემოც გაუსინჯა. Პატარა ანა უკიდურეს დაღლილობამდე უაზრო წრიულ ამ სწორ ხაზებს ხატავდა. Მონუსხული მიშერებოდა, როდესაც მამა მარტივი ფორმით უხატავდა ბურთს. სათამაშოს ან ადამიანის სახესა და სხეულს სხვადასხვა მოძრაობაში. Ასე ერთობოდა ანა ორ წლამდე. Ლაპარაკი მან ზუსტად ორი წლის ასაკიდან დაიწყო. Საკმაოდ მოულოდნელი იყო, როდესაც დედამ შეამჩნია, რომ ბავშვი მის მიერ დახატულ წრეში თვალებისა და პირის ჩახატვას ცდილობდა. Ეს იყო ხატვის პირველი შეგნებული გამოვლენა. Თავისი პირველი ნამუშევრები ანამ მალე გაართულა და სახეს ტანი, ხელები და ფეხები შეაბა. Ანა იჯდა ან მაგიდაზე აცოცდებოდა და მუხლებზე დახრდნობილი საათობით ხატავდა. ხატავდა ბურთებს, მზეს, სხვადასხვა უცნაურ ფიგურებს, მაგრამ ძირითადად ადამიანის გამოსახულებებს, რომლებიც თავისი გამომეტყველებით იმდენად უცნაური და დაუჯერებელი იყო, რომ რომელიღაც წარსული სამყაროს გაუცნობიერებელ და შემთხვევით გამოძახილს უფრო წააგავდა, ვიდრე გააზრებულ და კონკრეტულ ხაზებს. ხატვისას მთელი არსებით იყო ჩაფლული თავის სამყაროში. ორი წლის და ექვსი თვის ანამ პირველი კომპოზიციაც სცადა, ბიჭი და გოგო, რომლებსაც ერთმანეთზე ხელები ჩააკიდებინა. ეხლა ანა ფარჯიანი ორი წლის და ათი თვის.